აღმაშენებლის გამზირის უკვე რესტავრირებულმა ნაწილმა ისტორიული ფუნქცია დაიბრუნა. ძველი გამზირის სიმბოლო და დასტურია იმისა, რომ თბილისი ყოველთვის ევროპული კულტურის განუყოფელი ნაწილი იყო. გამზირმა დღემდე შემოინახა ლამის რელიქვიად ქცეული ევროპული არქიტექტურის ძეგლები, რომლებიც დღეს უკვე პირვანდელი სახით გვენახებიან. დღევანდელი აღმაშენებლის განაშენიანება მე-19 საუკუნის პირველი ნახევრიდან დაიწყო. ამბაზე გაყვანილ პირველ ქუჩას წმინდა მიხეილის ქუჩა ეწოდა. მოგვიანებით საბჭოთა პერიოდში ამ ქუჩას მარქსიზმის თეორეტიკოსისა და პროპაგანდისტის გიორგი პლეხანოვის სახელობის გამზირი უწოდეს. დამოუკიდებლობის აღდგენისთანავე პლეხანოვის გამზირის სახელი შეუცვალეს და ჩვენს დროში მას უკვე დავით აღმაშენებელის სახელი ჰქვია. გამზირზე აღდგენითი სამუშაოები თითქმის 2 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. შენობების რეკონსტრუქცია რესტავრაციის დაწყებამდე მათი ისტორიები გამოიკვლიეს. ჩატარდა ისტორიულ-არქიტექტურული კვლევა-ძიება და აზომვითი სამუშაოები. ამ მასალების ანალიზით დაადგინეს, რომ მათი უმრავლესობა იმდროინდელი კლასიკური გეგმარების ნიმუში იყო და ნეოკლასიციზმის და იმ პერიოდისთვის მოდურ არქიტექტურულ სტილებს განეკუთვნებოდა. ერთ-ერთი ასეთი შენობაა ამავე ქუჩის ნომერ 103-ში მდებარე ყოფილი სასტუმრო ვეცელი, რომელიც გადმოცემის თანახმად გერმანელ ვაჭრის ფრიდრიხ ვეცელის საკუთრება იყო. ის გერმანულ გოთიკურ სტილს განეკუთვნება და ცნობილი ავსტრიელი არქიტექტორის ლეოპოლდ ბიფელდის მიერაა დაგეგმარებული 1888-1890 წლებში. შენობა სამსართულიანია, ლამაზი აივნებით. ცენტრალურ შესასვლელს მერკურის ორი დიდი ქანდაკება დარაჯობს. სავარაუდოა, რომ იდეა თავად ვეცელს ეკუთვნოდეს, რადგან მერკური რომაულ მითოლოგიის თანახმად ვაჭრობისა და ვაჭართან მფარველი ღმერთი იყო. კეთილ მოეწყო ქუჩა. ტროტუარებზე და ქუჩის სავალნაწილზე ასფალტის საფარი ქვაფენილით შეიცვალა. აღმაშენებლის გამზირის ახლად რესტავრირებულ შენობებში გაიხსნა მრავალი მყოდრო და კომფორტული კაფე-რესტორანი. გამზირი უნიკალური ჯიშის ნარგავებით გამწვანდა, რამაც ქუჩას დასრულებული და დახვეწილი იერი შესძინა. თავად თბილისელები კმაყოფილი არიან ამ უბნის რესტავრაციის შედეგებით. ძალიან ლამაზია, ძალიან მიხარია, რომ აღდგა არქიტექტურა და კარგი იქნება თუ სხვა ისეთი ძველი უბნებიც ესე იქნება გაკეთებული. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ესეთ ლამაზ და მშვენიერ პროსპექტზე მიწევს სიარული. ყველაზე ნორჩითაობა თავის კმაყოფილებას ბავშვური უშუალობით და ერთი სიტყვით გამოხატავს. ლამაზია.